თბილისის საქალაქო სასამართლოსთან მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერ აქციაზე რამდენიმე პირი შეუძლოდ გახდა. მათ შორის არიან როგორც აქციის მონაწილეები, ასევე მედიის წარმომადგენლები. Ადგილზე რამდენჯერმე მოხდა ფიზიკური დაპირისპირება აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცველებს შორის, რა დროსაც პოლიციის თანამშრომლებმა წიწაკის სპრეი გამოიყენეს. Როგორც გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები დღის ამბებთან აცხადებენ, მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებს არ მიეცათ უფლება სამართლოს ეზოში ყოფნის. ისინი ასევე ძალოვანების მხრიდან გამოჩენილ აგრესიაზე საუბრობენ. იქედან გამოგვაძევეს, ყველანაირი კანონდარღვევით არის დაკავებული მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლების მხრიდან და ის ძალმომრევობა, რაც ხორციელდება მის მიმართ და დღეს ხედავთ კიდე აქ იყო რამოდენიმე ექსცესი, ანუ არ მისცეს ესეგ მის მხარდამჭერებს და ზოგადად ოპოზიციის წევრებს შესულიყვნენ სასამართლო ეზოში და მშვიდობიანი აქცია გაემართათ, რაც წინამდებარე მაგალითად აქციების პერიოდში არ ხდებოდა. დღეს ეს ყველაფერი სახელზე გვაქვს და დღეს მინდა მშვიდობიანი აქცია ფაქტურა მთელი ამ მიდამოს პერიმეტრზე აუცილებლად მოხდება ისე, რომ მიხეილ სააკაშვილი სულ მალე იქნება თავისუფალი და აუცილებლად მოხდება ისე, რომ საქართველო კიდევ ერთხელ იზეიმებს რუსეთის მარტივხებიდან გათავისუფლებას და რუსული გავლენიდან გათავისუფლებას. პარადოქსულიო და მეტყველებს დღევანდელი ხელისუფლების და დღეს არსებული სიტუაციის, დემოკრატიის და პლურალიზმის და სიტყვის თავისუფლების ხარისხზე ის ფაქტი, რომ დღეს ქართული მართლმსაჯულება ბრჭყალებში ვამბობენ ამ სიტყვას, რუსეთის ჩინჩალაძე სასამართლო ასამართლებს ამ ქვეყანაში ინსტიტუციური საფუძვლის შემქმნელს, იმიტომ რომ სააკაშვილის ზოში დაარტიკულოს ქართული ინსტიტუციები. ესაა უამრავი მოქალაქეა, რომ ათასობით ადამიანია მოსული საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან დედაქალაქიდან, ასევე ახლა საზოგადოებრივი შეკითხვით. უნდა ითქვას, რომ პოლიცია და სამართალდამცველები არიან უკიდურესად აგრესიულები. მათ თვითონ გააკეთეს პროვოცირება იმისა, რომ ხალხისგან რაღაცა აგრესიული მოხდილიყო. პოლიცია ცდილობს უკანონო, უხეში, ბრუტალური საქციელით შიშის, ფრუსტრაციის და ნიჰილიზმის გამეფებას ხალხში, იმ ადამიანების გულში და განწყობაში, რომელსაც შვილები უნდათ აქვეყანაში.